რატომ იცვლება ჩვენ? როგორ ჩნდებიან ბავშვები? სექსუალური განათლება სკოლებში. ზიანი თუ სარგებელი მოზარდებისთვის. აბუდადებული თემა და ბიოლოგიის ციკლში გამოტოვებული გაკვეთილები. შეიცვლება თუ არა არსებული რეალობა. ბავშვთა კოდექსის მიხედვით სექსუალური გაკვეთილების ჩასატარებლად მშობლის თანხმობა იქნება საჭირო. თუ ეს სკოლებში მოხდა, ჯვარი გწერია და გახორციელდა. არ გაუშვებ არც იმ გაკვეთილზე და თუ კი ძალიან ცუდად წავიდა საქმე, შეიძლება სკოლაში არ გაუშვებ. ვინ უნდა დააკმაყოფილოს მოზარდების ინტერესი? კომპეტენტურმა სპეციალისტმა თუ ინტერნეტში მოძიებულმა უკონტროლო ინფორმაციამ? სქესობრივი აღზრდის საგაკვეთილო ექსპერიმენტის სტუდიაში. მაესტროელები, დღეს 7:00-ზე.